ეხლა ვნახავთ რა ტიპის დამატებითი ფუნქციები აქვს სხვადასხვა კითხვებს და დავიწყებთ კითხვის პირველი ტიპით, სადაც მოსწავლე თვითონ წერს პასუხს. შევდივართ აქ და აქ მოვნიშნავთ. Პირველ რიგში უნდა ავირჩიოთ რა ტიპის პასუხი გვინდა რომ იყოს. ანუ იყოს რიცხვი, ტექსტი თუ გამოთქმა. თქვათ იყოს რიცხვი და შემდეგ ვირჩევთ პირობას, რა შემთხვევაში არის პასუხი სწორი. Იფიქრეთ ამაზე ამ ლოგიკით, რომ რიცხვი უნდა იყოს და შემდეგ პირობა. პირველი არის, თქვათ, აი greater than, ანუ მეტი ვიდრე და აქ წერთ რიცხვს. თქვათ იყოს 5, ხო? თუ ეს პირობა არ შესრულდა, მიანიშნეთ, რომ შეცდომა და ნახავთ როგორ ხდება ეს და შეგვიძლიათ ისეთ უკვე კავშირი გარკვეული ტექსტის სახით, თქვათ, პირობითაც დაიკითხე თავი ნომერი 2, ხო? დავაჭიროთ თან და ვნახოთ როგორ გამოიყურება ეს. Da, pe urmă, ești sadot, da, trebuie text. Am și întrebat și mă cum să-mi șed Thomas, intră unde e cu 33, da, ce e negru, cuit, unde e cu 100 metri, am tot dat tot X. Mașina la pers, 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 mașina la და აქ შეგვიძლია დაწეროთ ტექსტი, გარკვეული უკავშირი მისცეთ. Და ეს არის პირველი მაგალითი, ისე აკეთება შეიძლება ამ დამატებითი ფუნქციებით. ნახოთ ახლა დანარჩენი ფუნქციები, ხო ნახოთ აქ. რიცხვთან მიმართებაში, ხო, რა პირობები შეიძლება დავასვათ. ხო, ჩამოვთვლი, ეს არის უნდა იყოს მეტი ვიდრე, ბაზ რიცხვი უნდა იყოს მეტი ან უდრიდეს, უნდა იყოს ნაკლები, ნაკლები ან უდრიდეს. Unda udrides zustat, an ar unda udrides. Mere modis unda iqos am rizqvebs shoris, tvkat iqos 5-sa da 2-s shoris. Mere modis rom ar unda iqos am rizqvebs shoris, an martivats shegatqot dasvat ro iqos raime rizqvi, an iqos mteli rizqvi. Kho? Es aris asa tvkat am pirveli tipis kitkhvis, rodesats pasukh titon mostavli tsers, ise aketeba sheleba ritskhvetan mimartebashi, vnakhot shemdegi teksti. Vrchev teksts da vrchev mere pirobas, ro unda tvkat pasukhshi khvtebodes ragats sitqva an aso, tvkat iqos martivat aso a, kho? Da vnakhot ekhla es rogor gamoiqureba. Am shemtkhovashi ak unda iqos teksti, chven unda avtirot ritskhvi. Mokseps shestomas amazets da unda iqos zustat ასო, а, თქვა, სხვა ასოს დავწერთ. ხო? ხა შეცდომა და თუ დავწერთ 100, მაშინ არაფერს არ გვეუბნება, უკვე პირობა შესრულებულია, ხო? გამოვიდეთ და ნახოთ დანარჩენი ვარიანტები ტექსტთან მიმართებაში, ისე აკეთება შეიძლება. აქ აღვნიშნავ, რომ შესაძ ეს გაკული პირობა აქვს ამ კითხვას, აქ ჩანს თუ რა პირობაა და ამითაც, შესაძ კითხვის რედაქტორში შედიხართ, ხა ჩანს თუ ჩართული აქვს თუ არა ამ კითხვის დამატებითი ფუნქციები, ხო? ანუ უნდა მოიცავდეს რაღაც ტექსტს, არ უნდა მოიცავდეს, უნდა იყოს ელექტრონული ფოსტის მისამართი. ამას თუ დასვავთ, აქ უბრალოდ მარტივად პროგრამა მოითხოვს მერე მოსწავლესგან, რესპონდენტისგან, რომ დაწეროს ელექტრონული ფოსტის მისამართი. სწორად დაწეროს ელექტრონული ფოსტის მისამართი. ან სწორად დაწეროს ლინკი, ხო? თუ კითხვაში შეგექნებათ რაღაც მსგავსი მსგავს მონაცემს თუ სთხოვთ რომ დაწერონ, ხო? და შემდეგი არის გარკვეული გამოთქმის გამოთქმა რო იყოს პირობა და აქაც როგორც წერია ტექსტის შემთხვევაში უნდა მოიცავდეს რაღაც ტექსტს, არ უნდა მოიცავდეს და მესამე და მეოთხე არის რომ უნდა ზუსტად ემთხვეოდეს ან არ უნდა ემთხვეოდეს ზუსტად, ხო? და აქ წერთ იმ ტექსტს თუ რას უნდა ემთხვეოდეს თუ არ ემთხვეოდეს. ეს არის რაც შეეხებოდა პირველი ტიპის კითხვას, ნახოთ შემდეგი ტიპი, პრინციპში ეს ეს ტექსტია და ჩვენაც ნახეთ ტექსტის და regular expression, ხო, გამოთქმის შემთხვევაში იგივე ფუნქციები არის აქ, რიცხვების გამოკლებით, ათ რიცხვების ამ შემთხვევაში არ შეგვიძლია მოვთხოვოთ, რომ აქ რიცხვები დაწეროს მარტო. პრინციპში აქ არც არის საჭირო, იმიტომ რომ აქ რომ ეს სპეციალურად გრძელი ტექსტი დასაწერად არის განკუთვნილი ეს კითხვა. ნახოთ შემდეგი ტიპის კითხვა, ეს არის კითხვა, რომელსაც აქვს დაწერილი პასუხები, ანუ არჩევითი პასუხები აქვს. ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ აურიოთ ამ პასუხების თანმიმდევრობა. და რაც ნიშნავს ეს, რომ როდესაც ამას მონიშნავთ,
ახლა თანამდებობაც არის ხო 3-1 2 ყოველ ჯერზე როცა მოსწავლე შევაკითხოლე შესავსებად ეს თანამდებობა იქნება სხვადასხვა და ცალკეული მოსწავლისთვის იქნება სხვადასხვა ამე თქვენ ორ ამას გამორიცხავთ პირველ რიგში რომ ასე ვთქვათ პასუხის თანამდებობა არ მოახდენს გავლენას მის არჩევანზე და გადალაპარაკების გზის ერთმანეთს ვერ მიანიშნებენ რა არის სწორი პასუხი იმიტომ რომ ერთი მოსწავლისთვის ამ კითხვაში თქვათ ხო პირველი იქნება მესამე პასუხი პირველი მეორესთვის კიდე სხვა და ასე შემდეგ იქნება არეული ამ პასუხების თანმიმდევრობა ნახოთ შემდეგი ტიპის კითხვა ეს არის თუდესაც შეუძლია რამდენიმე პასუხი რომ მონიშნოს შევდივართ აქ აქაც შეგვიძლია აურიოთ პასუხების თანმიმდევრობას და აქ შეიძლება დასვათ ესეთი პირობა თქვათ გვინდა რომ მონიშნოს minimum 2, ხო? აქ დავსვათ რიცხვს 2 და აქ ავირჩევთ რიცხვში ეს პირველივე select at least, ანუ minimum 2 პასუხი რომ მონიშნოს, ხო? შემდეგი არის maximum რამდენის მონიშნა შეუძლია, თქვათ, select ეს არის select at most, ანუ ამას დავსვავთ 2-ზე მეტ პასუხს ვერ მონიშნავს და მესამე ეს არის, თუმცა ზუსტად ჭირდება გარკული რაოდენობა პასუხს, თქვათ, ეს იქნება select exactly მოსწავლეს დაშირდება რომ მონიშნოს კონკრეტულად ორი პასუხი, არც მეტი, არც ნაკლები. ნახოთ შემდეგი. როდესაც პასუხები არის C-ის სახით, აქაც მარტო არევა შეგვიძლია პასუხების თანმიმდევრობის. სკალას არ აქვს დამატებითი ფუნქციები. და ნახოთ ახლა მატრიცა. მატრიცის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ასე აურიოთ თანმიმდევრობა ამ შემთხვევაში ეს იქნება ხაზების თანმიმდევრობა იქნება არეული ყოველ ჯერზე. და შეგვიძლია შევზღუდოთ იმ ხრივ რომ სვეჩში, ხო, სვეტის მიხედვით მარტო ერთი პასუხი შეძლოს რომ მონიშნოს. ნახოთ ეს როგორ გამოიყურება. შევიდეთ კითხვაში. ამ შემთხვევაში შეიძლება დავსვათ ამ სვეჩში, მე მეორე ჯერ უკვე გვიჩვენებს შეცდომას რომ დაგ დაიწერება ის დამხმარე ტექსტი. უკავშირის ტექსტი რომელსაც დავწერთ. ხო, ახლა თუ შევცვლი, ისე გასწორება, მაგრამ თუ ისე სვეჩი ერთზე მეტი როცა არის და ეს ფუნქცია შეგვიძლია სხვადასხვა გზით გამოიყენოთ, როგორც ამას მოიფიქრეთ. დავბრუნდეთ კითხვას. პრინციპში სულ ეს არის, ან დროის მიხედვით აქ არ აქვს ესეთი შეზღუდვები არც თარიღს, არც დროს. და ეს იყო სულ, ასე ვთქვათ, რაც შეეხებოდა კითხების დამატებით ფუნქციებს. შემდეგ ვიდეოში მოც ალბათ ბოლო იქნება ამ სერიის ჩვენ ზოგადად გამიხილავთ თუ რა დამატებითი პროგრამების მიმაგრება შეიძლება ამ პროგრამისთვის ანუ სადაც გქნით კითხვას და პრინციპში სულ ეს არის ჯერჯერობით მადლობა ყურადღებისთვის